სამოქალაქო ორგანიზაციები, რომლებიც სოლიდარობას უცხადებენ დაყადაღებულ კოლეგებს, ამბობენ, რომ მთავარი მიზანი, რის მიღწევასაც ქართული ოცნება ცდილობს, ერთი მხრივ არის არსებული აქტიური სამოქალაქო ორგანიზაციების დახურვა და თვლიან, რომ გათვლა ექნებათ ქართულ ოცნებას ასევე იმაზე, რომ სუსხავი ეფექტი ჰქონდეს მათი მხრიდან დატერორება სამოქალაქო ორგანიზაციების, რომ მათ აღარ გააგრძელონ ადამიანის უფლებების დაცვა და არ შესთავაზონ მათ შორის აღარც იურიდიული დახმარება, რადგან მათ შორის აქციების დროს არაერთი პირის ინტერესს სწორედ სამოქალაქო ორგანიზაციები იცავენ. მეორე მხრივ ამბობენ, რომ ეს არის რუსული სცენარის ქართული ვერსია, რადგან სწორედ ისე ხდება სამთავრობო ორგანიზაციების დახურვის პირას მიყვანა, როგორც ხდებოდა ეს რუსეთში. თვლიან, რომ საბჭოთა სტილში მიდის სამოქალაქო ორგანიზაციების დატერორება. ყველა ეს ბრალდება არის სასაცილო, იმიტომ რომ ფაქტიურად ამ ადამიანებს ედავებიან, რომ მათ იყიდეს პირბადეები და დამცავი საშუალებები, მაშინ, როდესაც დღეების განმავლობაში აბსოლუტურად უკანონოდ პოლიცია არბევდა მშვიდობიან დემონსტრაციას. ფაქტიურად პროკურატურა ედავება არასამთავრობო ორგანიზაციებს იმას, რომ რატომ იყიდეს მათ პირბადეები და ამ პირბადეებით თითქოს და ისინი აპირებდნენ სახელმწიფო გადატრიალებას. ხომ ეს არის ძალიან სასაცილო, რასაც ჩვენ ვუყურებთ. მთავარი მათი მიზანი არის ის, რომ პირველ რიგში გაუგზავნონ კონკრეტული გზავნილი ევროკავშირს და უთხრან მათ, რომ საქართველოს დღევანდელი მთავრობის ინტერესში არ არის, რომ საქართველოს მოსახლეობას ჰქონდეს უვიზო მიმოსვლა არ უნდათ, რომ შეინარჩუნდეს უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან ჩვენი მოქალაქეებისთვის და მეორე არის ის, რომ მათ უნდათ, რომ ჩვენი მოქალაქეები დარჩნენ დახმარების გარეშე მაშინ, როდესაც ეს ადამიანები უკანონო ქმედებებს იღებენ. გასაკურველი ეს მიზანი ხარ მხოლოდ იმას, რომ საბოლოო ჯამში მაქსიმალურად შემცირდეს, მაქსიმალურად შეიზღუდოს და მაქსიმალურად გაქრეს რაიმე სახის თავისუფალი ხმა, სამოქალაქო საზოგადოების ხმა და ჩვენი მონაწილეობა პროცესებში მაქსიმალურად იქნას აკრძალული. მეგობარი აქტი არის დღის წესრიგში, როგორც ჩვენ ვიცით, ვფიქრობ, რომ ის საბოლოო ჯამში გავა იმ სახით, რა სახითაც არის შემუშავებული, რომ რაც გულისხმობს იმას, რომ მაქსიმალურად მოხდება იმ ადამიანების იდენტიფიცირება და მათი სანქცირება, ვინც ახლა ხელს უშლიან საქართველოში დემოკრატიული პროცესების განვითარებას, ვინც ავიწროებს სამოქალაქო საზოგადოებას და დამოუკიდებელ მედია საშუალებებს. ყველა ეს ნაბიჯი, რაც ისინი დგამენ, არის ესეთი ორმაგი დანიშნულების მქონე. ერთი მხრივ უტევს და ანადგურებს საქართველოს მოქალაქეებს, მათ ორგანიზაციებს, მათ მისწრაფებებს, მათ მომავალს ანგრევს და ასე ვთქვათ, ჩიხში აყენებს ყველა ჩვენ დასავლურ პარტნიორს, ქვეყნებს, საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომელთაც არ უტოვებენ არანაირ მოქმედების და რეაგირების სივრცეს აი ამ თავისი ღია რუსული და ანტიდასავლური მოქმედებები. არასამთავრობო ორგანიზაციები თვლიან, რომ ისინი ისჯებიან სოლიდარობისთვის და დაჩაგრული ადამიანების დახმარებისთვის. მაგალითად, ჩვენ ვესაუბრეთ ისფედის ყოფილ დირექტორს ნინო დოლიძეს, რომელიც 2024 წლის ბოლოს ხელმძღვანელობდა სამოქალაქო ორგანიზაციას და გვიყვება თუ რა საქმიანობდა მისი ორგანიზაცია და ამბობს, რომ იურიდიულ დახმარებას უწევდნენ სწორედ სისტემისგან დაჩაგრულ ადამიანებს და ახლა უკვიშს, რატომ აცხადებს პროკურატურა ადამიანის უფლებათა დამცველ ორგანიზაციებს დამნაშავეებად სწორედ იმ ფუნქციის შესრულების გამო, რაც მათ კანონით ისედაც გაწერილი აქვთ. პროკურატურის წერილში, რასაც ვკითხულობთ ბრალდებებს, რა თქმა უნდა, არის აბსურდული. ჩვენ რასაც ვაკეთებდით, ერთადერთი იყო ის, რომ უწევდით პირიქით უფასო იურიდიულ დახმარებას ადამიანებს, რომლებიც იყვნენ უკანონოდ დაკავებულები, ვიცავდით ადამიანის უფლებებს და რა თქმა უნდა, ამ საქმიანობას ადრეც ვაკეთებდით, ახლაც და მომავალშიც გავაგრძელებთ. ეს არის ძალიან ცუდი ნაბიჯი მასში, როდესაც ევროკავშირთან დაკავშირებით ისმის უკვე საუბრები ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით და როდესაც ქართული ოცნება პირიქით უნდა დგამდეს ნაბიჯებს საქართველოს დაბრუნებას
რეფორმებისკენ დემოკრატიულ და ევროპულ გზაზე კიდევ უფრო მძიმე ნაბიჯებს დგამენ, რაც რა თქმა უნდა დააზიანებს ჩვენს ქვეყანას საბოლოო ჯამში. ამიტომ ცუდია დროც, როდესაც ეს შეარჩიეს, რა თქმა უნდა, ქმედება ძალიან ცუდი და ბრალდებები აბსურდული და მიმართულია მხოლოდ ერთისკენ, რომ საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაციები აღარ მუშაობდნენ, აღარ ამხელდნენ მათ კორუფციას, აღარ საუბრობდნენ ადამიანის უფლებების დარღვევაზე და რომ დამყარდეს ქვეყანაში ავტორიტარიზმი. გამოკითხვები, რა თქმა უნდა, მოსალოდნელია, სხვა საგამოძიებო მოქმედებებიც მოსალოდნელია და განსაკუთრებით უფრო ალბათ ორგანიზაციის მმართველობითი პოზიციის მქონე ადამიანებისთვის არის ეს მოსალოდნელი. ჩვენ შემთხვევაში გვაქვს მიმდინარე დავები როგორც ეროვნულ, ასევე საერთაშორისო დონეზე და ვაპირებთ, რომ ეს ჩვეულებრივ გავაგრძელოთ ეს წარმოებები. ჯერჯერობით საფარის საერთაშორისო დავები იყო წარმატებული პირველ ორ შემთხვევაში და ვფიქრობთ და გვაქვს იმედი, რომ ეს ასევე გაგრძელდება და რომ ჩვენ ყველანაირი სამართლებრივი გზით დავუპირისპირდებით ჩვენ მიმართ განხორციელებულ რუსულ რეპრესიებს. დაყადაღებული ორგანიზაციები ასევე არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა დაკავებებით გაგრძელდეს მათ წინააღმდეგ რეპრესიების ახალი ტალღა, თუმცა ამბობენ, რომ ისინი არ შეწყვეტენ მუშაობას და ადამიანები, რომლებსაც ეიმედებიან ისინი, მარტო არ დატოვებენ სისტემის წინაშე.